იმედია, რომ ყველაზე კარგად თქვენ გამიგებთ ახლა რა დღეში ვარ. პირველი პრესკონფერენცია ამდენი ჟურნალისტის წინ. მე ჯერ კიდევ მგონია, რომ ჩვენ კოლეგები ვართ. უხერხო მდგომარეობაში ინგა გრიგოლია ყოფილ კოლეგებთან პოლიტიკოსის რანგში შეხვედრამ ჩააყენა. ახალმა ქრისტიან დემოკრატმა ვიდრე კითხვებს უპასუხებდა, პრაიმტაიმის ოფისში შეკრებილ ჟურნალისტებს გაუმხილა, რომ თავს ჯერ კიდევ მათ კოლეგად მიიჩნევს. როდესაც რაღაც განრიგი შევიმუშავეთ ამ პოლიტიკური აქტიურობის, პირველი გადაწყვეტილება ჩვენი იყო ის, რომ შევხვედროდი ჟურნალისტებს და მე მინდა, რომ ჩვენი დღევანდელი საუბარი წარიმართოს ერთგვარი კითხვა-პასუხის რეჟიმში. მიმაჩნია, რომ როცა ადამიანი პირველ ნაბიჯებს დგამს პოლიტიკაში, თუ კი არსებობს მის მიმართ რაიმე სახის კითხვა, ეს შეკითხვები უნდა დაისვას. ინგა გრიგოლიამ ოპოზიციის გაერთიანებისა და ხელისუფლების შეცვლის გეგმების გარდა იმ კითხვებსაც უპასუხა, რომელიც ჯერ კიდევ მისი ჟურნალისტური მოღვაწეობის დროს გაჩნდა, მათ შორის ხელფასის თემაზეც. ერთ-ერთი ვერსიით ინგა გრიგოლიას ყოველთვიური ანაზღაურება გადაცემა პრაიმტაიმში 45,000 ლარს აღწევდა. უკვე ყოფილმა ჟურნალისტმა საკუთარი ხელფასის შესახებ ინფორმაცია კონფიდენციალურად დატოვა, თუმცა კატეგორიულად უარყო ხმები იმის შესახებ, რომ მისი მაღალი ანაზღაურება იმედიდან წამოსვლის შემთხვევაში დადებული პოლიტიკური გარიგების ნაწილი იყო. იქამდე ვიდრე არ გაკეთდა განცხადება, რომ მე დავხარჯავ ბოლო კაპიკს ამ ხელისუფლების დასამხობად, იქამდე ვიდრე არ მიიღო მან გადაწყვეტილება პოლიტიკისა ღიად გამოჩენისა, ინგა გრიგოლიას არ უფიქრია არასოდეს არხის დატოვება. და როდესაც მე TBC-TV-სთან ერთად დავიწყე ამ პროექტის კეთება, მე დავდე მათთან ჩემი პირობა TBC-TV-სთან, რომ რეკლამებიდან შემოსული რაღაც, მე ვიცოდი დაახლოებით როგორ გადაცემას დავდებდი, რომ რეკლამებიდან შემოსული თანხის რაღაც პროცენტი უნდა მიმეღო მე. ქრისტიან დემოკრატების სიის პირველი ნომერი პირობასდებს, რომ ოპოზიციურ კანდიდატებთან წინასაარჩევნო დებატებზე უარს იტყვის, რადგან მისი მთავარი კონკურენტი მხოლოდ ის კანდიდატი იქნება, ვისაც ნაციონალური მოძრაობა დაასახელებს. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი ოპოზიცია ხო არ ართმევს ერთმანეთს ხმებს. მე ვიტყოდი, რომ ქრისტიან დემოკრატების საარჩევნო პროგრამა, რომელიც მათ შესთავაზეს ამომრჩევლას დასაქმება და დაბალი ტარიფები, ხელისუფლებას უფრო ართმევს ამომრჩევლს, ვიდრე ოპოზიციას. ინგა გრიგოლია მხარდამჭერების რიცხვის გასაზრდელად ამომრჩევლობისთვის საკუთარი პროგრამის გაცნობას უკვე მომავალ შეხვედრებზე აპირებს.